ახლა არის 8:10 და მე ჩამედინა და უნდა ამტკვერიყავი 6 საათზე. და ეხლა უცებ უნდა მოვწესრიგდე და გავარდე, რომ ავტობუსი გავყვე და დღეს გამოცდა მაქვს ფიზიკაში. და გამომყევით. ყოველი რუსთაველის დილა იწყება 23 ნომრით. ნუ ყველა არა, უმრავლესობის. ეხლა მივდივარ მეტალურგიასთან, რომ 23-ს გავყვე და ადგილი მქონდეს. შევდივართ ახლა ფიზიკაზე. ჩვენი სექტორი. კაი, აბა რას მიიღებ? ართქულიანია და თუ ძალიან გამიმართლა მივიღებ 8-ს, თუ ძალიან არ გამიმართლა 2-ს. მე 2-ს, მე 2-ს. კაი. მე თუ ძალიან გამიმართლა 7 ან 8 და თუ არ გამიმართლა 1, 3 ან 4 რა. რაღაცა ხო უნდა გაარტყა. რაღაცას გაარტყა. რაღაცა ABC თუ ჩაგვითვალებ რა. მაგიტომ მგონია რომ ვერ ნუ გავარტყა. ერთი ორი სიტყვა, იქ ლექტორი ვერ გაიგებს ინგლისურად, იქ შენ ვერ დაწერ და იქ რაღაცა იქნება რა. რაღაცა გამოვა. და იცი რა აღმოვაჩინეთ აბა ელენე და იცი ვანახოთ ხალხს. გაიწე. აქ არის 16, აქ არის 14. ელენე აქ ზის და ესე ვარ მე, ესე ვარ. <laughs> და ბარბარე სად ზის? აი იქ. არა და გვეგონა რომ შუაში ვიღაცა გვიждდებოდა. ხო. აი. აბა მეგობრებო, სად ვართ? ჩვენ ვართ ალტაში. წერა რო ნახეთ, იცი? ანუ რეალურად მე შემოვედი. სანამ შემოვიდოდი დაჟე. წერა რო ნახეთ, იცი? ეს ხელები წინადები და გვერდი ყრება. მაცივრებში არ შევიდოდნენ ხა მაცივრებში რა უნდათ თქო და ვურეკავთ რომელს მე ესეთები არ მომწონს. ჩემთან არ შემოსულა. ხო, ელენეს ერთი წამი გოგო. ო, აუ, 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 აუ. ტექნოლოგია. ძალიან უფრო ხორცია მანდ. ვიდრე იქ. აბა მიდი. აბა საშა ან რომელია სვეტლანა? ნატალია. აა ნატალია, რუსულის პედაგოგები რო არიან? ნატალია ხარ. კარგად ჩამიკეთეს რა, კარგად, კარგად. შენ ცოტა ფრები ამიჩიჩე. მოიგდებთ ხო? აა ესეც ხო? ცეც უფრო მოუხდება, ცეც მოუხდება. ესე კარგად, კარგად. ხო და მეგობრებო, ჩვენ ვიყავით დანკინში. და ჩვენ რა, ჩვენ და შენ? ხო, რავი, ესენი იყვნენ, მაგრამ მე არ ჩამithვალა დიდად, იმიტომ რომ შოკოლადიანი კრუასანი მინდოდა და არ იყო თურმე. შემოკვეთა ეს შოკოლადიანი კრუასანი, მომიტანეს კრუასანი, გავხსენი ჭამე. მომხდა მაცივარი თავში. და თურმე არ იყო შოკოლადიანი კრუასანი. კრუასანი სად არის? შოკოლადი სად არის? გავხსენი შოკოლადი არ იყო. ქალს მაცივარზე. დაგვესა მაცივარი. გავყევი მე. არა გვაქვს. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვაქვს კიდე დღეს გვაქვს ხო კომპიუტერული წიგნიერების გამოცდა და არ ვიცით რანაირად უნდა დავწეროთ. იმიტომ რომ ანუ ჩვენ ძირითადად ვმუშაობთ Word-ზე მეგობრებო და ანუ ქალმა თქვა რომ ქვიზი უნდა დაგაწერინოთ და ქვიზი რა არის, რაღაც მაგალითები ანუ ჩაგვიგდო რა და აიო როგორ უნდა შევუცვალოთ ფონტიო და იქ წერია რომ იქ უნდა შეხვიდე insert-ში, მერე უნდა გადახვიდე იქ და რას ეგ რატო უნდა ვიცოდე ზეპირად? გამოცდა მაქვს სამის ნახევარზე, ახლა არის ზუსტად 12 საათი. ნახევარ საათში რო გავიდე. განივში მისვლას ხომ მოვასწრებ? და ამ დროს მე, ალბათ კი. წესით უნდა მოვასწრო. უმიზარება თან ცივა გარეთ. აა! მოვიდით. ლიზი, ლიზი შენ იშვი. ლექსო. რა დღეს არის ოთხშაბათი, 5 ნოემბერი და ძალიან მეძინება დილის 8:15 წუთია და გარეთ ღამეა, ღამეა და მე სადღაც 15 წუთში, ან 20 წუთში უნდა გავიდე სახლიდან, რომ აიმე მეზარება დილ 9 საათზე მაქვს ლექცია. აი ეს არის ხალხო, რუსთავში რო ვცხოვრობ და ლექცია რო გაქვს თბილისში 9-ზე. მთელი 2 საათი ადრე რო გადიხარ. ლექციაზე გვაგვიანებ. მეგობრებო, მე ვარ მშიერი, გამოუძინებელი, ძალიან ცუდ ხასიათზე. გამოუძინებელია და გუშინ ღამის 2 საათზე აგდებდა ტიკტოკებს. ხო და გამოუძინებელი ვარ, რა გინდა? გამოუძინებელი ხარ, იმიტომ რომ შენ გინდოდა ეგრე. არა, ტიკტოკებს ვაგდებდი, იმიტომ რომ საკითხავი მქონდა და შიგადაშიგ ვისვენებდი. ანუ ეს ვიზე რას ამბობს ძალიან დიდი ბოდიშვით. სამეზაინო მქონდა და სერიალს ვუყურებდი. ხო, არა, მეც მასე ვიყავი კვირა დღეს, ანუ არა, ეგ მოსულა, ნახე, ტიკტოკის სკროლვა არის დანაშაული. ხო. თორე სერიალის ყურება არ არის დანაშაული. და რა სერიალი? ეს შენ როდიდან გადაწყვიტე ქალბატონიცა რომ ანახლებთ ვლოგების გადაღებას? ორი კვირაა გადაწყვეტილი მაქვს, მაგრამ ამბავ შაბათს გამახსენდა რომ გადამიღო. შუალედურების დროს მოინდობებს ეს გოგო ყველაფერს მაინც და მაინც. არა, ორი შუალედური მქონდა, ახლა გუშინ და გუშინწინ და ახლა ამ კვირაში აღარ მაქვს მეტი. როდის გაქვს? იქითა პარასკევს. წარმატებები ვუსურვოთ მეგობრებო. არ ვიცი ეს როდის დადებს ამას, მაგრამ სჭირდება. რა? და ასე თუ ისე. არ ვიცი როდის დადებს ვიდეოს, რომ წარმატებები გისურვონ გამომწერებმა, მაგრამ გჭირდება წარმატებები და ეხლა მაგიტო მე გისურვებ. გაიხარე. და დაგლოცეთ. კაი მოგათი. ისინი რო არიან, უირები რო არიან, რო იცი. ბლი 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 ბლი. ეგ არ ვიცი. არ არის და შრეკის ვირი როა? მე რას ამბობს? მუსიკა რო არის შრეკში? კაი, ღაბა მივიჩენ ცოტა აწიო. არა, ეხლა ლოყები შეშუპებული მაქვს, იმიტომ რომ დილაა. ია, მეც. აი კი არა, მოვიმატე ძალიან მეგობრებო. მეც სპარის სენდვიჩები აღარ უნდა ვჭამო. თორე და ლობიანები. მე სპარის ლობიანი აღარ უნდა ვჭამო. ნახე როგორ ლოყება იმენა. უნივერსიტეტი ასუქებს, არ ჩავაბაროთ. არა, ცუდი რეჟიმი ასუქებს მეგობრებო. თორე ჩემთან არიან აი ესეთები. და საერთოდ არ სუქდებიან. ჩემთანაც არიან ასეთები. ხო, და საერთოდ არ სუქდებიან. აბა გვაწადე. <laughs> მოგესალმებით მეგობრებო, ახლა გვაქვს შესვენება. გამოვედით ქიბიიდან. მარიამ, გამოიხედე. და ერთ საათი გვაქვს რომ ვჭამოთ. ამოსაპრინტერებელი გვაქვს ის ლაბის ფურცლები და მერე გვაქვს ლაბორატორია. და ლაბორატორიაში უნდა რა უნდა გავაკეთოთ? კალორიმეტრიო ეწერა. არ წამიკითხა, წაიკითხე. მე მაქვს ეს რა არის? არს იკოლას ქუ. ფანტა მეგონა. ეგ არის, ეგ არის. ეგ არის რა. და ა ვაიმე! ო, არ შეიძლება. არა. მე ანძასთან მოიცა. ნინო, სად გქონდა ჩვენ ბანკეტი? იმას ხედავ? აი იმას ხედავ? ხო და მეგობრებო, აქ იყო Wendy's-ი. აი აქ, მაგრად გულავდით მე და ჩემი ძმა. Wendy's-ი? ჩემი კაი. მოგესალმებით. მოკლედ, ახლა მაქვს ქიმიის დავალება გასაგზავნი 12 საათამდე და მერე რას ვაკეთებ? სერიალს ვუყურებ. კაი, მაგრამ ახლა არის ვაიმე, 9:30-ია? კაი, მოვასწრე. 9:30 არის და უნდა მოვასწრო ამის დაწერა. ხო და მეგობრებო, მე მაქვს ასეთი სიახლე. მოკლედ, დღეს დამირეკეს და რაღაც ბანაკი არის, კაროჩე. და მან დავრეგისტრირდი. ხო და 240 კაცი უნდა აერჩიათ. და მიყავთ კაჭრეთში და ლოპოტაზე. ლოპოტა არ მაქვს ნანახი, მაგრამ არ მქონდა ნანახი და კაჭრეთი ვიცოდი დაახლოებით რა რა იყო, იმიტომ რომ მგონი ბანკეტს მარტო პირადად თუ რაღაც აღარ მახსოვს ზუსტად და მეთქი ვცდი. რაღაცა თან უფასოა რაღაცა და მეთქი რატო არა. დამირეკეს დღეს რომ ნუ საბრძადებითო და მეთქი დიახ, მეთქი და ისაო აი ბანაკის თაობაზე გირეკავთო რაღაცა და წამოდი. მეთქი ვა კაჩეთი კი არა და კაჩეთი აღარ არისო და ლოპოტაზე წამოხვალ. მეთქი წამიყვანეთ კაცო სადაც წამიყვანთ წამოვალ. ხო და აი მე რა ოთხშაბათი, პარასკევი, შაბათი, კვირა და ორშაბათი. ოთხი დღე. ოთხი დღე უფასოდ მეგობრებო, სასტუმროში. ჭამას მა. რავი, დანარჩენი მაგაზე იყოს. ანუ არ ვიცი სხვა რას გამაკეთებინებენ იქ, მაგრამ ალბათ რაღაცა კონფერენციები და შეხვედრები იქნება. დიდი არაფერი. მაგას გადავიტან. აუ! დღეს მაქვს რაღაცნაირი შეგრძნება. ასე მგონია რომ ვაგვიანებ არა და რეალურად სწორ დროს მივდივარ. არ ვიცი. რა ხდება? შევცივდება ეხლა და მოვიწერო. ადელის დიდზე მოსული ნომი ჩემი ხაბა. ბარბარე. ბარბარეს დაეძინა და აღმოვაჩინეთ, რომ თურმე ნეტა დაგვძინებოდა. აღმოვაჩინეთ, რომ თურმე დღეს ლექცია არ გვაქვს. და რას ვაკეთებთ? განივის ყავა მეგობრებო. განივის ყავა შე ვერ წავედით. ცხელი შოკოლადის მეგობრებო. მე ყავა. ცხელი შოკოლადი, ხო? გაგვიმარჯვეს. ეგეთი არა, ეგეთი არა. იმენა ცხელი შოკოლადი. ხრჩობი და ზევით აიქეთ ნათლია კიდე. სად კიდე? ელენე მიწერს ქვის. ჩვენ ესე ვგდივართ, იმიტომ რომ ლექციაზე მოვიდით, მაგრამ არ ტარდება. თურმე არ ტარდება, იმიტომ რომ არის შუალედურების კვირა. არა და სხვა საგნები ჩაგვიტარდა. და თურმე განივში არ ტარდება. და იმის იმედი გვაქვს, რომ შაბათს გალს ულსი გაგვიცდება. ია, 9 ავიღეთ. გაიხერე. 10 ვერ ვიღებთ, გოგონა და მეც, აი, სამჯერ შემოხაზე. მეც. მეც ძალიან თავი მოვიკალე. ახლა ესე ვაგდივართ. ახალი საყურე გავიკეთე. აღმოვაჩინე. ეხლა ვინმეს დაჭ რომ არა უნდოდეს ისე. არავინ არ დაგიждდება. მანდ. ხო. აი ესე. და რომელი მერე ვარ ეხლა? ეს ჩადის რაჭაში. ანუ მამაჩემის ძველი რაჭველია. მამაჩემიც ანუ მე ვარ ხასიათზე. ეხლა ეს არის ხოლმე ძალიან რაჭველი. აი რომ დადგება ხოლმე და ჭამის რატომ ვერ გავიგე. არ ღეჭავ. მე არ დავღეჭავ. მე კი არა, ჩემმა ნაცნობმა ნახოს ეს. ქორწილში რო იციან? ხო. რა იციან? ანუ მე ვარ ჯიშიანი მეგრელი მატა, ხო? შენ მეგრელიც ხარ და სვანიც ხარ, ვეღარ გავიგე. ჯიში ვარ. ანუ ჯიში მეგრელია. მეტისი, ეს მეტისია. რა არის? მეტისი. რა? ორი ჯიშიანის ნაჯვარი. აა. ლობიანი. გეყო! ო. კაია. გავიღო. ძალიან ახლო გადმიღებ. რა ვქნა? აი ხო. კაცი. ახლა ვართ. სად ვართ? სადგურის მოედანზე ამოვედით წეღან და ვაიმე. ხო და სადგურის მოედანზე ამოვედით და კაროჩე, ამათ უნდათ ყვითელი კომბინეზონები, იმიტომ რომ 7-ში არის თსუ-ში ჰელოუინის პარტი და გაგვიანეს ერთი კვირით, კაი, მკიდია. და ანუ ესენი იყვნენ ვოლტერ უაიტი და ჯესი პინკმანი. ხო და ამისთვის მოვედით აქ. ანუ სად ვართ ვაგზალზე ხო? ვაგზალზე, რომ იმის იმედით რომ რაღაცას იყიდნენ. არსად არ არის ხალხო ეს რაღაცა ყვითელი კომბინეზონი და კრუკები ვარ ტყით. ჯერ კიდობანიო, მერე კიდობანში არაო, მერე ეს არ არის კიდობანიო. და მოკლედ, რას ნახულობ ახლა? რაღაცა მაღაზია ვიპოვე და იქ. რა მაღაზია? ხო და ვფიქრობთ ახლა დომინოში მივდივართ დომინოში? ხო, აბა. ხო დომინოში. არ ვიცი, აი. დომინოში შეიძლება წავიდეთ, იმიტომ რომ საიტზე ვნახეთ რომ არის. ეს რა. მოგესალმებით მეგობრებო. დაიდითებ ისაც გადავატკბე იმ ფაქტს, რომ თურმე არ მაქვს დამთავრებული ის ვლოგი და ეხა დავამთავრებ. მოკლედ გეტყვით რომ არ ვიყავით დომინოში, ლიზიმ ჩვეულებრივად იშოვა, მამამისს დაურეკა და უთხრა და უბრალოდ კითხა თუ ჰქონდა ეგ კომბინეზონები და ჰქონდა თურმე და ეს ფოტოები მექნება და ფოტოებს აქ დავდებ სადმე. როგორ იყვნენ გამოწყობილები ჰელოინზე, მე არ ვყოფილვარ, იმიტომ რომ ვიყავი ბანაკში წასული, მაგ ბანაკის ვლოგსაც დავდებ ამ ვლოგის შემდეგ. და ხო, ეს იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ, იმედია ისიამოვნეთ. ახლა ვარ უნივერსიტეტში. ბარბარე. და ლილის კომპიუტერით ვიღებ ამას. რა ნამდვილი ხარისხია ვიცი, ძალიან დიდი ბოდიში.